მომადელი შეხვედრა განსხვავდება და გაუზია რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ფერმერს წარმოგიდგენ სიახლეებს აგრარული ნაწილია, ასე აგრო ვადების, ასე ვთქვათ, ვის სამწყაროს ყველა ვერაქტიურობს, სხვა მიზეზები რა შეიძლება რომ ასე მიუძღეთ ამ საკითხს, გასაგებია ტექნიკა, სხვა რეგიონებში, გურიაში, სამეგობრო ისეა. დაახლოებით მაინც აი მიგგომები, ჩვენი აგრო კონსულტანტები ჯამში 8200-მდე წევრი ამ დროისათვის გაწევრიანებული მაგრამ ჯგუფურად მუშაობა აგროფსა დაახლოებით ის შედარებით უფრო იაპასიანი და უფრო ნაკლებად სათქმელად ძვირადღირებული პრობლემა იქნებოდა ფაქტიურად ეს პაროსანაც ასაცხედა შემცირება და მინიმუმ რო ბაღები გადავაჩვენოთ ეს რა მნიშვნელოვანი საკითხია და როგორ ტექნიკა როგორ გავაკეთეს უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდება ანუ მოერდება რომ შემოერდება ასოციაციის გუნდს დიახ ჩვენ სულსად კოლეგებთან რეგიონში და ისინიც გადიან ამ დეტალებში იმიტომ რომ აგრი ჯორჯია და ასევე USAID 2000 დღეს მათ მიეწოდათ ინფორმაცია თხილში გასატარებელი აგროტექნიკური ღონისძიებების შესახებ, ასევე იმ მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებების შესახებ, რაც გავრცელებული არის თხილის კულტურაში.